μεγάλη να ανάσα. Დარწმუნებული ვარ, ვერავით არ ახალ რასმეს ვერ დავწერ. მე თქვენზე უფრო მაგარი აგებულების ადამიანი ვარ. ჩემი ცხოვრება მკაცრ ხელობას, ექიმობას მოვანდომე. მაგრამ გაურკვეველმა მდგომარეობამ ხელი ამაღებინა სპეციალობაზე და იქ ვეჩხირებისა და ჩემი სნეულების განკურნებას ველი. გიგზავნით წრფელ აღსარებას. დაკურვებულ აღწერილობას ჩემი საკუთარი ავადმყოფობისა. წაუკითხეთ იგი საზოგადოებას. იქნებ სმენელთაც სიამოვნებით მიიღონ და მეც წამალი მომინახონ. გარგახანია დავრწმუნდი, რომ უცნობ კარების წინ მდგავართ. ფარდები კართა უკვე ათრთოლდნენ და გაშლისთანავე ან დავინახავთ ნანატრ ბედნიერებას, ან სამარადისო წყვდიადის მსხვერპლნი შევიქმნებით. ამაზრს ვუტრიალებ ყოველი მხრივ და ამ ნიადაგზე დამეწყო გალუცინაციები. ჩემი ოთახის ფანჯრიდან ხშირად მოსჩანს თეთრი თოვლით დაფარული მზის სხივებით აფერილი მყინვარი და შორიდან მისი ხმა ისმის, ვითხმა ნაზი ქალწულისა. მოუარე საქართველოს. მთვარიან ღამეში ბაგრატის ტაძრის ნანგრევები თალხით მოსილ ჭირის უფალსავით რომ დასქერიან ქუთაის უხმოდ მეტყველებენ. მოუარე საქართველოს. ზოგჯერ ქუჩაში წინ გადამეღობება სულის მესაიდუმლე შოთა და ბრძანების კილოთი ამბობს. მოუარე საქართველოს. ღამის წყდიაჩი ურს მოუკრავ მდინარეთა გალობა სიმღერას. იწყებს კვირცხლი რიონი, შემოსძახებს გიჟმაჟი თერგი და ბანს ეუბნება დინჯი მტკვარი. მოუარეთ საქართველოს. ნუ თუ ბატონო ჩემო, გუშინწი რომ კოკისპირულმა წვიმამ დაასხა, არ გაგიგონიათ გაუთავებელი გაბმული ძახილი ყოველი წვეთისა. მოუარეთ საქართველოს. მაშ რა გჭირს ბატონებო? გამოფხიზდეთ, გონს მოვეგოთ და მოუაროთ საქართველოს. საქართველოს.